დაუბრუნდით თქვენ კომუნიკატორს უყურებ და როგორც დაგპირდით ვარ სტუმართან ერთად სააფთიაქო ნარკომანიის შესახებ საუბრობთ ბატონ დავით მაჭარაშვილთან სსიპ სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს ფარმაცევტული საქმიანობის დეპარტამენტის უფროსი. გამარჯობა, დიდი მადლობა რომ მოხვდით. გამარჯობა ბატონო. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროთ. მარიამს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სიუჟეტისთვის. დიდი მადლობა რომ მოხვედი და ჩვენ ნახეთ სიუჟეტი, არც ისე იოლის აყურებელი იყო და მოსასმენი ესეთი რაღაცები. მოდი იქნებ ბატონო დავით ვილაპარაკოთ რა იყო წინათ ფარმაცევტულ ბაზარზე და რა ხდება დღეს და რა პრობლემების წინაშე ვდგევართ. მოგესალმებით, მოგესალმებით ელემაყურებლებს. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. თემა რა თქმა უნდა სენსიტიურია, აქტუალურია, თუმცა იმას საუბარი რომ გასულ პერიოდთან შედარებით გამწვავდა ამ კონტექსტში ვერ დაგეთანხმებით, მოდით მას ქრონოლოგიურად ძალიან მოკლედ მინდა მიმოვიხილო ის სიტუაცია თუ რა იყო რამოდენიმე წლის წინ, რა სიტუაცია გვაქვს დღეს, ვერ ვიტყვით რომ ჩვენ სახარბიელო სიტუაცია გვაქვს და ყველაფერი გამოსწორებულია, თუმცა მინდა ხაზი გაუსვარო ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა და ალბათ ბატონო ზურაბ თქვენ დამეთანხმებით რომ კი, რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანაში აბსოლუტურად არსებობს ეს პრობლემა. უბრალოდ თემის აქტუალობა წამოიწია მას შემდეგ, რაც მთავრობამ უფრო მეტი ყურადღება მიაქცია ამ საკითხს. მინდა ხაზი გაუსვა იმ თემას, რომ და ეს დასტურდება იმითაც, რომ გასულ წლებში კარგად გვახსოვს, ჩვენ ჰქონდა ბევრი ისეთი ნივთიერება სააფთიაქო ქსელში მიმოქცევაში, რომლისგანაც მზადდებოდა კუსტარულად ინტრავენურად მოსახმარებელი, საინექციო ფორმით მოსახმარებელი ნარკოტიკული საშუალებები, იგივე კუსტარულ დეზამორფინებზე და ამფეტამინებზე მაქვს საუბარი. დღეს დომარეობით თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ უკვე ორ წელიწადზე მეტი არის 2014 წლის მარტიდან არ აგვაქვს უკანონო მიმოქცევა ფარმაცევტულ ქსელში ამ ნივთიერებების. ეს არის კოდეინის, ეფედრინის, ფსევდოეფედრინის შემცველი კომბინირებული პრეპარატებისგან, რომლისგანაც ხდებოდა ამ ნივთიერებების დამზადება. ეს დამეთანხმებით, რომ ძალიან დიდი მიღწევაა. ხო, მარა ბატონო დავით, როგორი სიტუაციაა ახლა თქვენ ციცით და მეც და მაყურებელსაც მინდა აუხსნა, რომ აი ეს აკრძალვები ხო იწვევს ახალი ნივთიერებების გაჩენას ხო ბაზარზე რეალურად. ანუ ესეთი ტოტალური, თუმცა იმ პერიოდში ალბათ აუცილებელი იყო ესეთი აუცილებელი აკრძალვა, იმიტომ რომ რეალურად ეს იყო საკმაოდ მძიმე ფორმის ნარკოტიკები, რომელიც მზადდებოდა. ეს საინექციო ფორმებზე არის საუბარი. საინექციო ფორმებზე ვლაპარაკობ, მაგრამ სამწუხაროდ გაჩნდა სხვა ტიპის ისენი. ეხლაც არა ვართ ჩვენ დავუშვათ დაცული იმისგან, რომ რაღაც აუგზალოთ და სხვა რაღაცა გაჩნდება, ხო? რა თქმა უნდა, მაგის რისკი ყოველთვის არსებობს. არ არის ყოველთვის ერთი ნივთიერება აქტუალური. ხდება, ვთქვათ, პერმანენტულად ამ ნივთიერებების ცვლილება და ახალი ნივთიერებები შემოდის ბაზარზე, მათი არათერაპიული დოზით მიღება იწვევს, ვთქვათ, თრობის მიღწევას, თუმცა მე ხას უსვამ, რომ საინექციო ფორმით დასამზადებელი ნარკოტიკული მისაღები ნარკოტიკული საშუალებების დასამზადებლად საჭირო ნივთიერებების უკანონო მიმოქცევა არ აგვაქვს. ამის გარდა რა თქმა უნდა გადაიდგა ბევრი ნაბიჯი, რამაც გარკვეული შედეგები მოგვცა, თუმცა სრულად არ მიგვიღწევია ამ შედეგებს. ეს არის კონკრეტულად შეგვიძლია იყოს ესეთი ნივთიერებები, რომელიც დღეს აქტუალური არის, დღეს არის რამოდენიმე დასახელების ნივთიერება აქტუალური, რომელიც პერიოდულად მიიღება და აღწევენ თრობას, არათერაპიულ დოზას იღებენ, რა თქმა უნდა, და აღარ აგვაქვს მრავლად ის ნივთიერები, თუმცა საშიშროება, რაც ბატონმა ზურაბმა ახსენა, იმის რომ სხვა ნივთიერებები გამოჩნდეს, ამის ყოველთვის არსებობს, ყოველთვის არსებობს და ყოველთვის იარსებებს. მას უნდა სწორი რეაგირება და პირდაპირ ვიტყვი რეკლასიფიკაციის შედეგად, ვთქვათ, გადანაცვლება ამ ნივთიერებების ერთი ჯგუფიდან მეორე ჯგუფში, რაც მოგცემს იმის საშუალებას, რომ გაკონტროლდეს იმპორტირებული რაოდენობები. მოდით გეტყვით 2014 წლის იანვარში, თქვათ, გარკვეული რეკლასიფიკაციის შედეგად 6 დასახელების ნივთიერება მეორე ჯგუფიდან გადავიდა პირველ ჯგუფში. მეორე ჯგუფში არსებობისას აბსოლუტურად არანაირი კონტროლი მათ იმპორტზე არ არსებობდა, მათ მიმოქცევაზე არ არსებობდა, არ არსებობდა რეცეპტის ინსტიტუტი და აფთიაქიდან გაცემა ყოველგვარი დოკუმენტაციის გარეშე ხდებოდა. ეს ნივთიერებები დღეს მდგომარეობით კარგად არის ცნობილი საზოგადოებისთვის, მაგრამ მე მაინც თავს შევიკავებ მათი დასახელებისგან. ეს კარგად არის ცნობილი და მოდით მოკლედ ვთქვათ, იმიტომ რომ საერთოდ რო არ გვეყოფა, ჩვენ სრულად რო ვისაუბროთ ამ თემაზე, ძალიან დიდი დრო დაგჭირდება, რამე ვიღეთ შედეგად. 2013 წელს ეს 6 ნივთიერება ერთეულებში რო გადავიყვანთ და ეს ერთეულზე რო გადავიანგარიშოთ, ვთქვათ, იყო დაახლოებით 27 მილიონი ერთეული, 28 მილიონი ერთეული იმპორტირებული. 2014 წელს ამ ცვლილებამ ჩვენ მოგცა, რომ წლის განმავლობაში იმპორტირებული იყო
7 მილიონი, 8 მილიონამდე ერთეული და გასულ წესაც ჰქონდა ამდენივე. წლევანდელ წელს, რომ თქვათ, იმპორტირებული არის, თქვათ, ეს ნივთიერებები უკვე გასულია თითქმის 5 თვე. დაახლოებით 1,000,000 ერთეული, ისიც არის ტენდერებისთვის იმპორტირებული, პენიტენციალური სისტემისთვის, თქვა ეს ნივთიერებები, როდესაც სასჯელო აღსრულების სისტემაში მყოფ პაციენტებისთვის გამოიყენება და ის მარაგი, თქვა, კიდევ არსებობს, რაც გასულ წლებში არის იმპორტირებული. ეს რისი დასკვნის საშუალებას გვაძლევს, რომ გასულ წლებში ის რაოდენობა არ იყო საჭირო და გვაძლევს კიდევ იმ დასკვნის გაკეთებას, რომ ეს იმპორტირებული რაოდენობაც არ არის საჭირო რეალური პაციენტებისთვის. კიდევ იძლევა იმის საშუალებას, რომ გავიდეს ეს უკანონო არხლებში და მოიხმაროს. მე კიდე ერთი შეკითხვა მაქვს ერთი. ეს რაც ოფიციალურად შემოდის ბაზარს და რაც იმპორტირებულია და რაზეც გაიცემა ნებართვები. კონტრაბანდულად თუ შემოდის რაღაცა რაოდენობა ნივთიერების და აი ამაზე როგორ ხდება რეაგირება? ამასთან დაკავშირებით ძალიან კარგად მუშაობს, კომპლექსური მუშაობა მიმდინარეობს. ამ საკითხზე არ მუშაობს მხოლოდ ჯანდაცვის სამინისტრო, მიდგომა კომპლექსური არის, სამართალდამცავი და მე აი ამ ნივთიერებებს, აი ამ ნივთიერებებზე მაქვს ლაპარაკი ბატონო დავით, რომელიც დღეს ძალიან აქტუალური არის ბაზარზე, რომელიც დღეს მოიხმარება და უშუალოდ არასრულ წლოვნების მიერ და ასე შემდეგ. აფთიაქებში მათი მიმოქცევა კონტრაბანდული ტვირთის არ გვაქვს, თუმცა საზღვარზე შემოსავლების სამსახურს, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოვლენა აქვს რამოდენიმე ფაქტის, როდესაც ვთელობა იყო თქვათ კონტრაბანდული ტვირთის შემოტანის საქართველოში და აღკვეთა საზღვარზევე მოხდა. ანუ მე რა მინდა გითხოთ, რომ აი აფთიაქში არსებული და უშუალოდ ის რაოდენობა პრეპარატის, რომელიც არის, ეს არის ოფიციალური არხები, ეს არის ოფიციალურად თუკი მიკვლევადობით ვერ დადგინდა, რომ ეს დადგინდა უпростоრად, რომ ეს არის არაოფიციალურად შემოტანილი და ოფიციალურად, რა თქმა უნდა, მისი კონფისკაცია ხდება და შესაბამის ორგანოებს ეგზავნება, თუმცა ძალიან ცირე გამოვლენა არის ამ კუთხით. ადმინისტრირება, რა თქმა უნდა, გაძლიერებული მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად მემორანდუმის საფუძველზე ვმუშაობთ. მოდით იმაზე საუბარი, რომ სახელმწიფო უმოქმედოა, ამასაც ნუ ვიტყვით. ახლა გასულ წელს მაგალითად, არა, ამას არ ვამბობთ, უბრალოდ ჩვენ გვიდა რომ 400-მდე სამართალდარღვევა ზოგადად ფარმაციაში, აქედან 116 სამართალდარღვევა გამოვლენილი არის პირველ ჯგუფს მიკუთვნებული ფარმაცევტული პროდუქტის უკანონო მიმოქცევასთან დაკავშირებით. ურეცეპტო გაცემაზე მაქვს აქ საუბარი და 13 დაწესებულებას გაუუქმდა ნებართვა წლის განმავლობაში სამჯერ გამოვლენილი სამართალდარღვევის საფუძველზე. წელს 5 თვე არის გასული, საკუთად 180-მდე სამართალდარღვევა გამოვლენილი, აქედან 40 არის პირველ ჯგუფს მიკუთვნებული ფარმაცევტული პროდუქტის უკანონო მიმოქცევაზე და 9 დაწესებულებას უკვე გაუქმებული აქვს და ორზე მიმდინარეობს ადმინისტრაციული საქმის წარმოება ნებართვის გაუქმებასთან დაკავშირებით. ესეც წლის განმავლობაში სამჯერ გამოვლენილი სამართალდარღვევის საფუძველზე. აქ პრობლემა ცოტა სხვა მგონია, მე ვიტყვი ჩემას და ეს რა თქმა უნდა არის სამინისტროს აზრიც, რომ გასულ წლების განმავლობაში გატარებულმა საკანონმდებლო ცვლილებებმა, ლიბერალურმა მიდგომამ გახადა შესაძლებელი, რომ აძლევებმა ძალიან მარტივად მოიპოვოს ავტორიზებული აფთიაქის ნებართვა. ეს აძლევს მას იმის საშუალებას, რომ თუკი ჩვენ გავოუქმებთ სამართალდარღვევების გამოვლენის საფუძველზე ამ აფთიაქის ნებართვას, იგივე მისამართზე, იგივე შენობაში ჩდება ახალი იურიდიული პირი, ახალი დირექტორი, ახალი პასუხისმგებელი ფარმაცევტი, შემოდის დოკუმენტაცია ჩვენთან, როგორც ნებართვის მაძიებლის და ჩვენ ვალდებული ვართ ლიცენზიების და ნებართვების შესახებ საქართველოს კანონის თანახმად 20 წლის განმავლობაში ან დადებითი, ან უარყოფითი პასუხი უთხრათ. იმდენად მწირია მოთხოვნების სანებართო პირობების, რომ ის აკმაყოფილებს, ნუ ძალიან მარტივად ვიტყვი, არ არის განსაზღვრული ელემენტარულად ფართი, რამდენი უნდა გქონდეს კოთ ავტორიზებული აფთიაქს და არის ძალიან წირი და დაკმაყოფილება ამ პირობების ძალიან მარტივია. აქედან გამომდინარე მოძიება ნებართვის მარტივი ხდება. ჩვენ ქონდა, ხო, აი ჩვენ სიუჟეტში ვნახეთ, ხო, აი რაღაცა გაურკვეველი ტიპის დაწესებულებებია, რომელსაც აწერია აფთიაქი. არა, ერთი ასეთი ძალიან მრავლად არის. მრავლად არის ქალაქში. მარტივია, ეს უნდა იყოს კანონმდებლობით დაწერილი. ხო, ანუ მაგრამ აი რა ხდება მიმართულებით, ეს არის საინტერესო. თქვენ გამოსავალს რაში ხედავთ, ხო? აკრძალვაში უფრო ლიბერალურ
მიდგომას თუ სადღაც შუალედი უნდა ვიპოვნოთ. ახლა შუალედური არ შეიძლება გააჩნია არსებობს ნივთიერებები, რომელზეც შეიძლება ესეთი რადიკალური ნაბიჯის გადადგმა. იგივე კოდეინთან მიმართებაში, მაგალითად კოდეინის შემცველ კომბინირებულ პრეპარატებთან მიმართებაში, ეს საკითხი შესწავლილი ჰქონდა, ჩვენ კარგად გამოკვლეული ჰქონდა, შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად გავიარეთ და რეცეპტები საფუძველზე დავადგინეთ, რამდენი შეიძლება და რეალური პაციენტი ყოფილიყო. ახლა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, აქ ორი მიმართულება არის, რა, რომ ერთი რომ გადაიტანოს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობაში, თქვათ, მათი უკანონო მიმოქცევა, ან რამენაირად გაართულო მიმოქცევა და არა მოხმარება. ფარმაცევტული კანონმდებლობა უნდა შეესაბამებოდეს, თქვათ, ევროპის ფარმაცევტულ კანონმდებლობას. ხომ არა, აი ბატონო დავით, თქვენ ნებართვის მაძიებელმა მარტივად არ უნდა შეძლოს მოძიება. აი კოდენის შემთხვევას დავასრულებ, თუ შეიძლება. დარწმუნებული ვიყავით, რომ ისეთი მოთხოვნა რეალური პაციენტებიდან არ ექნებოდა. Ну, მოკლედ, ამ აგზავლის შედეგ, რა თქმა უნდა, ყველა იმპორტიორმა თავი შეიკავა, რომ იმპორტი განხორციელებინა, წლის განმავლობაში დაახლოებით 15 მილიონი ერთეული შემოდიოდა, ეს ნივთიერებები კოდეინის შემცველ კომბინირებულ პრეპარატებზე მაქვს. Да, ერთ-ერთ კომპანიას თხოვეთ შემოიტანა 500 კოლოფი. ეს არის 5000 ერთეული, 500 კოლოფში 10 ტაბლეტია. ეს მდგომარეობით გახარჯულია მაქსიმუმ 50 კოლოფი რეალურ პაციენტებზე რეცეპტით, ვინც მიდიოდა, ვინც ყიდულობდა. ესე იგი, საჭიროება, მაგრამ არსებობს ნივთიერებები, რომლებზეც ესეთ რადიკალურ ნაბიჯს ვერ გადადგა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეალური მომხმარებელი ყავს. ამას შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ ქვეყანაში მივიღოთ ამ სამკურნალო საშუალების დეფიციტი და რეალური პაციენტები დავაზიანოთ. აქედან გამომდინარე, ამისთვის ჩვენ თვლით, რომ ყველაზე ლოგიკური გამოსავალი არის შემცირდეს ეს სამართალდამღვევი აფთიაქების რაოდენობა. ყველა არ არის სამართალდამღვევი. ბატონო დავით, რა მინდა გითხოთ? 50 თქვენ დაასახელეთ, რომ მხოლოდ აი ამ 5 თვეში 50 კანონ დარღმევა აღმოაჩინეთ და ეს აფთიაქი მაინც აგრძელებს. და წავიდეთ იმ გზით, რომ გადავიტანოთ ამ სისხლის სამართალში, იმიტომ რომ აქ მორალზე ჩვენ ვერ ვლაპარაკობთ, ხო? იმიტომ რომ არის შემთხვევები, მე უბრალოდ როგორც ნარკოლოგმა მინდა გითხრათ, რომ მომართვიანობამ ბოლო აი 2-3 თვის განმავლობაში მოხმარებული აი იმ პრეპარატების, რომელზეც ჩვენ ამ წუთას ვლაპარაკობთ და სახელს ვერ ვასახელებთ, მოიმატა ისევ. ანუ ისევ რაღაცა ახალი ნივთიერებები გაჩნდა, ახალი ნივთიერებები გაჩნდა. არა, ახალი ნივთიერებები გაჩნდა, რომელმაც მოიმატა, ხო, მომართვიანობა და ჩვენ დღეს გვაქვს შემთხვევები, როცა 13-14 წლის ბავშვები მოიხმარენ კლავა ესეთ ნივთიერებებს. თუ ხედავ სახელმწიფო, რომ აი ამდენი სამართალდამღვევა არის 40-ში, არ არის ცოტა, ხო, ქვეყნის მასშტაბით. და ადამიანები კანონს გადადიან თავისი პირადი რაღაცა ინტერესების გამო. რატო არ მიდიხართ უფრო რადიკალურ ზომებზე? მაგაზე საუბრობდი ზუსტად. მე რადიკალური ნაბიჯების გადადგმა ყველა თქვათ პროდუქტთან მიმართებაში შეუძლებელია, იმიტომ რომ შეიძლება მივიღოთ დეფიციტი ამ ფარმაცევტული პროდუქტის ბაზარზე და რეალური პაციენტები ამ დაზიანდება. თუმცა გარკვეული სისტემური მიდგომა თუ არსებობს, რომ ყველაზე კარგი გამოსავალი ამასთან დაკავშირებით არის, რომ აი მაძიებელმა უკვე ახალი ნებართვა ვერ უნდა მოიპოვოს. ჩვენ მქონდა ერთი ინიცირება, ვთქვათ, რომ აფთიაქების რაოდენობა, ამ კატეგორიის აფთიაქების რაოდენობა შემცირებულიყო და განსაზღვრულიყო ზღვრულიოდენობა გეოგრაფიული ან დემოგრაფიული პრინციპით. Ну, ამაზე მსჯელობა მიმდინარეობს ამ ეტაპზე, თუმცა გარკვეული წინააღმდეგობები, რა თქმა უნდა, ნებისმიერ საკანონმდებლო ცვლილებას მოყვება, საზოგადოების ადაპტირება, ვთქვათ, ამ თუ იმ ცვლილებასთან არაერთგვაროვანია და ყოველას აქვს ყოველ ცვლილებასთან დაკავშირებით რაღაც გარკვეული პროტესტი არსებობს. და მეორე ყველაზე მთავარი, რაც შემიძლია გითხრათ, რომ დღეის მდგომარეობით არსებობს ახალი პროექტი წამისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონისა, სადაც უკვე ძირეული ცვლილებები არის გათვალისწინებული და აი მისი ძალაში შესვლასთან დაკავშირებით, ну, თუნდაც იგივე სანებართო პირობებზე ვისაუბროთ ამ ეტაპზე, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რა თემაზე ჩვენ საუბრობთ, იმიტომ რომ იქ არის ძირეული ცვლილებები და ყველა თემას ვერ შევეხებით და დღეისდღემდე გადაცემის კონტექსტიდან ამოვარდებით სხვა თემებზე რომ წავიდეთ. რასაც მოვასწრებთ, ბატონო. კი, მოგცემს ეს უკვე საშუალებას, რომ მაძიებელმა ესე მარტივად ვერ მოიპოვოს ნებართვა. უნდა
მიმართოთ, ის ვერანაირად ვერ განახორციელებს საქმიანობას, იმიტომ რომ ელემენტარული უნდა მიიღოს ლიცენზირებული დაწესებულებიდან ლიცენზირებულმა დაწესებულებამ ესა თუ ის ფარმაცევტული პროდუქტი. გარკვეულ პერიოდში შეიძლება რაღაც გარკვეული გადინება იყოს უნებართო დაწესებულებებში, თუმცა მათი იმპორტი, რა თქმა უნდა, უკვე ვეღარ განახორციელდება იმ რაოდენობით და რაღაც ეტაპზე ვეღარ მოხდება უკვე მათი გადაცემა არალიცენზირებულ დაწესებულებებზე. თქვენ რაც ბრძანეთ, რომ დასაწყისშივე ახსენეთ თქვენ, რომ არსებობს რისკი, რომ შეიცვალოს და იცვლება ეს ნივთიერებები და დღესაც გაქვთ მომართვიანობა გარკვეულ ნივთიერებებზე, ამაზე არის გამოსავალი ის, რომ რეკლასიფიკაციის შედეგად, ვთქვათ, ერთობლივი ჩვენი მუშაობის შედეგად, თქვენი დახმარებით შეგვიძლია, რომ ვიმსჯელოთ და მოხდეს გარკვეულ ნივთიერებების გადატანა, რომ მინიმუმ, ვიდრე ის ძირეული ცვლილებები შევა კანონმდებლობაში, მივახციოთ იმას, რომ იმპორტი შევამცირდეთ. იმიტომ რომ იმპორტის შემცირებული რაოდენობა, აი, პირდაპირ პროპორციულია, რომ ვერც ერთი ქვეყანა ვერ ამბობს პრინციპში, ჩვენ ხშირად გვქონია უცხოელ ექსპერტებთან შეხვედრა და უცხო ქვეყნებში ერთადაც ყოფილვარ, გვინახავს იქ სიტუაცია და ბევრ ისეთ განვითარებულ ქვეყანაში არის ეს პრობლემები, რომ თუმცა საუბარია იმაზე, რამდენად ადეკვატური არის ჩვენი გადაწყვეტილებები იმ მდგომარეობასთან და იმ პრობლემებთან შედარებით, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. ჩვენ გარკვეულ მიღწევები გვაქვს, თუმცა იმაზე საუბარია, რომ იდეალურად გვაქვს მდგომარეობა, ამას თავისუფლებას ვერ აძლევენ ის განვითარებული ქვეყნების და ვერ, იმიტომ რომ აი ძალიან მარტივია, დაკეტავ ერთ ნივთიერებას, უხეშად ვამბობ რა, ბჭყალებში დაკეტავ, გაჩნდება მეორე ნივთიერება. იმ ნივთიერებაზეც უკვე იგივე გზით უნდა იბრძოლო და იმ ისიც უნდა გადაკეტო. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით. შეზღუდული ვარ დროში, ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით და მე იმედი მაქვს, რომ მე სურვილი მაქვს და იმედი მაქვს, რომ ჯანდაცვის სამინისტრო უფრო რადიკალურ ზომებს გადადგამს ამ მიმართულებით და ეს გაურკვეველი დაწესებულებები ჩვენ ქალაქში და ქვეყანაში გაქრება, რომელიც მართლა ძალიან არა მორალს და კანონს არღვევენ საკმაოდ მძიმედ და მე მგონი, თუმცა ერთი აღვნიშნოთ, რომ ეს დაწესებულებები უკვე 2000 წელია არსებობს. ეს არ არის, თქვათ, ეხა 2-3-4 წლის პრობლემა. ეს დაწესებულებები არსებობს და თუმცა ბერკეტებიც არსებობს. როგორ იცით რა არის პირიქით, მე ვიტყვი, თუ კი შედარებას გავაკეთებ, მე შედარებას გავაკეთებ დღეის მდგომარეობის გამოსახულებით. ბატონო დავით, ხადია, ყველა თემაზე დღეს ვერ ვისაუბრებდით, იმედი გვაქვს, რომ კიდევ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი და აუცილებლად ჩვენ ამ თემას და თქვენ მიერ გადადგმულ ნაბიჯებს მივადევნებთ თვალს. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ბატონი დავით მაჭარაშვილი, სსიპ სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს ფარმაცევტული საქმიანობის დეპარტამენტის უფროსი. თქვენ კომუნიკატორს უყურებთ, უცხოური კლიპის შემდეგ დაგიბრუნდებით. Thank you.